კახეთში რთველი დასრულდა სოფლის მეურნეობის მინისტრმა შალვა ფიფიამ და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა ყვარელში სოფელ შილდაში ადგილობრივ მოსახლეობასა და ღვინის მწარმოებლებთან ერთად რთველი 2013 შეაჯამეს. საუბრობთ გლეხებთან, რომ რთველი დასრულდა. Ძალიან მოხარული ვარ, რომ მათი შეფასება რთველის პროცესს არის ძალიან მაღალი. ისინი გაყოფილებიან იმით, როგორ დააბინავენ საკუთარი ჭირნახული და რაფასი აიღეს. ამაზე იყო საუბარი ფერმერებთან და გველით რომ ძალიან დიდი რაოდენობით, უპროცენტული დიდი რაოდენობით იქნა ჩაბარებული წელსხურ ჯანი ინდუსტრიაში დაახლოებით 92000 ტონა თელეგვერის მასშტაბით. და 84 კომპანია იღებდა მონაწილეობას პროცესში, იბარებდა ყურძეს და ფასიც იყო ასევე საკმაოდ კარგი. Konda შეჯამება ასე ვთქვათ იმ რთველის რომელმაც ფიქრობ რომ ძალიან წარმატებით ჩაიარა საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ რომ დაახლოებით 17000-მდე ოჯახმა მიიღო საერთო ჯამში 100 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი ეს არის ძალიან სერიოზული შეღავათი და შვება ამ ადამიანებისთვის უპრეცედენტოდ დიდი მოცულობის სამუშაო ჩაატარა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და ვფიქრობ რომ ეს იყო ძალიან წარმატებული წელი Ministrები წარმატებულ რთველზე საუბრობენ, თუმცა კახეთში მოსავლის დაბინაობის პროცესი უპრობლემოდ არ ჩაუვლია. გურგულაში მევენახეები ყურძენზე დაწესებულ ფასს და ტერიტორიების მიკროზონებად დაყოფას აპროტესტებდნენ. ადგილობრივები ყურძნის ჩაბარების სირთულეზეც ჩიოდნენ. როგორც ისინი აცხადებენ, ღვინის ქარხნები გურგულაში მოკრეფილი ყურძნის მიღებაზე უარს ამბობდნენ. მოსავლის მიღება დროებით შეაჩერეს ღვინის ქარხნებმა, რამაც რიგები გამოიწვია. პრობლემა შემეკნა რომ არ იბარებენ, ხან თავიანთ ქარხანს იბარებენ, ხან იმ ზონისას იბარებენ, წინანდელი ზონისა უნდათ, ზონალური და გულგულისა არ უნდათ. სხვა ზონაზე ხართ, სხვაგან ხართ, რომელ ზონაზე ვართ მიმაგრებ. ან თუ ზონა არ დაყოფილი, ვინ განსაზღვრო ეს ზონები? წელს წინა წლებთან შედარებით კარგია, მაგრამ რასაც მოითხოვს საფერავი Rashoma შრომატ ევადიც არის და რა ხარჯებსაც მოითხოვს ამ გაძვირებული შხამქიმიკატის სასუქისა და საწვავის პირობებში ნამდვილად დაბალია და არა ვართ კმაყოფილები გლეხები რთველს აფასებს მოსახლეობაც სიმონ გიგიტელაშვილმა წელს 30 ტონა ყურძენი დაკრიფა 28 ტონა ჩააბარა ორით სახლისთვის დაიტოვა როგორც მევენახე ამბობს რთველმა წინა წლებთან შედარებით უკეთესად ჩაიარა თუმცა გარკვეული ხარვეზები მაინც იყო რაც შეეხება წლევანდელ თვესა მაგას ჰქონდა თავისი ხარვეზების ეს უნდა გავითვალისწინოს თავრობამ ეს უნდა გაითვალისწინონ მეღვინეებმა და ეს მომავალ წელს აღარ დაუშვონ მალე შეივსო ეს ქარხნები აღარ ვიღებთ ზუმო ვინც იღებდაო აი დასავლეთში წაიყვანებს რა თუნა ველოდო ვიღაცას დასავლეთში რომ წაიყვანეთ აღმოსავლეთში ქარხანა უნდა მიიღოს თუ აღარ მიიღებთ ვინც იღებდა დასავლეთში წაიყვანეს რა შუაშია ვინც იღებდა გას იყოს ისეთი ადამიანი ქარხანაში იჯდეს, ვინც ყოველთვის მიიღებს. რთველი დამთავრებული არ მქონდა, ერთად მივალ, არა აღარ ვიღებთო, წაიყვანესო, შეივსო, ის შეივსო. სოფლის მეურნეობის მინისტრის ინფორმაციით, წელს კახეთში 84 კომპანიამ სულ 48584 ტონა ყურძენი ჩაიბარა და გადაამუშავა. მიმდინარე წელს მევენახეებისგან რეგიონების ღვინის ქარხნებმა დაახლოებით 60000 ტონა რქაწითელის, 26000 ტონამდე საფერავის, 2000 ტონამდე კახური მწვანეს და 2000 ტონამდე სხვა ჯიშის ყურძენი მიიღეს.